Opozitsiuri politikuri partiebisa da arasamtvorobo sektoris monatsileobit gamartuli demokratiis festivali politikuri shephasebebis saganie. Martul gunchi ghonisdzebas autoritarizmis festivals utsodeben da miichneve rom es sakartvelos shida politikashi utsxo kveqnis uxeshi chareva. Teloshi demokratiis festivali 2 dghis tsin gaimarta. Territoriis didi natsili opozitsiuri partiebis pavilioneps daetmo gamopenili iqo svadasva shinearsis banerebi mat choris iqo natsionaluri mozdraobis baneri tsarzarit tavisupleba mishes. Opozitsioneri liderebi ki mokhalakeebs mimdinare politikur protsesebsa da მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებულ საომალო გეგმებზე ესაუბრებოდნენ. ღონისძიება აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის ორგანიზებით გაიმართა. Სწორად შეაფასა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, მან ამ ფსევდო დემოკრატიის ფესტივალს უწოდა ავტორიტარიზმის ფესტივალი. იყო სააკაშვილის ბანერები და იყო მხოლოდ გამშოვული ნაციონალური მოძრაობის კარგად მოძველებული ნარატივები, სამწუხაროა რომ ასევე ზედაპირზედებს უხეში ჩარევა უცხო ქვეყნის, ამ შემთხვევაში დანიის სახელმწიფოსი, დასანანია რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორი ქვეყანა მის გარკვეული ინსტიტუციის მეშვეობით ასე უხეშად ერევა საქართველოს შიდა პოლიტიკაში, რაც ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია. ეს არის სერიოზული დაცინვა მათი მხრიდან, როდესაც დემოკრატიის ფესტივალს ატარებს ისეთი პარტია, რომელმაც დემოკრატია საქართველოში გაანადგურა, დააპატიმრა მედია, გააუქმა პარლამენტი, ვერტიკალური კონტროლის ქვეშ მოაქცია მართსაჯულება. ამიტომ თავისთავად ამას ვერანაირი ფასი და შინაარსი ვერ ექნება დემოკრატიის ფესტივალს. დემოკრატიის ფესტივალი თუ უნდათ, უნდა დაიწყონ არჩევნების შედეგების პატივისცემით, უნდა დაიწყონ პარლამენტში სხდომებში მონაწილეობით, უნდა დაიწყონ არგუმენტირებული დისკუსიით და იმ ევროპული პოლიტიკით, რომლისკენაც ჩვენ და ჩვენი საზოგადოება მივდივართ.